23 მაის შაბათს 15 საათზე ნიკოლოზ ბარათაშვილის სახლ-მუზეუმში ჩატარდება პოეტისა და კომპოზიტორის მანანა შალიკაშვილის ლექსების კრებულის პრეზენტაცია და შემოქმედებითი საღამო. მონაწილეობას მიიღებენ მომღერლები და მუსიკოსები. საღამო იქნება მრავალფეროვანი. გთხოვთ მოგზანდეთ. დასწრება თავისუფალი. სას ნათელი გადახროდა ღია, ბნელი ღამე ცისკარ შეუცვლია, ღრუბელს ფერი დასდებია თეთრი, სავსე მთვარე ლაჟვარდ სივრცეს ეტყფის, სიცოცხლის მზე სიყვარული ფარავს, მეგობრობა გზად და ხიდად მარად,